მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებოთ ეთერია ტელეკომპანია პეკატევის გადაცემა პოლიტიკა და სამართალი მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიზინა ბესკი ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემარი გახლავთ ცნობილი უფლებადამცველი დემოკრატიული მოძრაობის წევრი ბატონი დიმიტრი ლორთიფანიძე მოდა ჩვენი გადაცემის თემა არის ამ ბოლო დროს საკმაოდ აქტუალური სახელმწიფოს მე და საზოგადოებას ეგულიო ატეხილი ხმაური და ეს მდგომარეობს მაშინ, რომ დღევანდელი ხელისუფლების წარმომადგენლები, კერძოდ განათლების სამინისტროს მეშვეურები ცდილობენ ამ საგნის შემოღებას ქართული ტრადიციებისათვის, ქართული ხასიათისათვის მიუღებელი, ასე ვთქვათ, ტერმინოლოგიით მიუღებელი ტენდენციებით. Да, мне ухедавот имеша, что сапатриархоц чаравлия საზოგადოების პროგრესულად მოაზროვნე ნაწილი, майнц дгас ეს პრობლემა საკმაოდ წოვეთ. Да, სწორედ ამ პრობლემამ განაპირობა ბატონი დიმიტრის მოწვევა ჩვენს გადაცემაში, რადგან ბატონი დიმიტრი ჩართული არის ამ ყოველივე ამაში. Все როგორც არასდროს მისთვის შეული შემართებით და უბრალოდ მინდა ვისაუბროთ ბატონო დიმიტრი ამ თემაზე, რადგან ეს ყველაფერი არის დღეს უმწვავესი პრობლემა სამწუხაროდ. Да, თქოს დავწყოთ საუბარი ამ თემაზე. რაში მდგომარეობს ასეთი განსხვავება, რა ხდება, როგორ ვთქვათ? კიდევ მაგობა ბატონო მიძინა მოწვევისთვის. მინდა ჩვენს პატრონო მაყურებელს მივესალმოთ ბიუროში და ამავე დროს გამოვხატოთ ჩვენს რმა მადლიერება იმასთან დაკავშირებით, რომ თქვენმა ტელევიზიამ ყურადღება გაამახვილა ესეთ საკითხებზე, რასაც თავად საზოგადოებრივი მაუწყებელიც კი გარკვეული კონექტურია გამომდინარე, პოლიტიკური ფაქტორია გამომდინარე, არ უთქმის სათანადო დროს. სწორედ ამის ეს არის მიზეზი იმისა, რომ დღემდე საზოგადოება ვერ ჩაწვდა პრობლემის არს. ჩვენი ხელისუფლების ერთი ნაწილი, კერძოდ ის ნაწილი, რომელიც დასავლეთის გავლენებს და დასავლეთის პარტნიორების გავლენებისგან გამომდინარე, რეალურად საკუთარ თავს ფემინიზირებას ეწევა. მე შეგნებულად არ მომწონს ჩვენ ვუტევთ მათ რაღაცა კონკრეტული ბიზნეს მისაღწევად. არამედ არა, ისინი თავში პასუხების ჩვენთან დასმულ შეკითხვებზე რეალურად ახდენენ საკუთარ თავის დეკონიზირებას, იმიტომ რომ ფაქტურად თეთრზე ამკიცებენ, რომ არის შავი. საკითხი ეხება, როგორც სწორად ვწანეთ, ეროვნულ სასწავლო გეგმაში ახალი საზოგადოების შემოტანას, ახალი სახელმძღვანელო, რომელიც ჯერჯერობით არ არსებობს, იქნება სახელმძღვანელო საგნისა მე და საზოგადოება. ეს არის სოციალური მეცნიერებების სფეროს განკუთვნილი სამოქალაქო განათლების ამაღლების კუთხით შექმნილი, ასე ვთქვათ, სახელმძღვანელო, რომელიც პროფესორულ საგანმანათლებლო სტანდარტი, რომლის სახელმძღვანელო ჯერჯერობით არ არსებობს, სამაგერად არსებობს ის მეთოდოლოგია, რომლის ძალითაც ხდებოდა და ხდება პედაგოგთა გამომზადება. აი აქ მინდა ჩვენი მაყურებლის ყურადღება მივიპყროს სწორედ. აი აქ არის ძალის თავი დამარხული. საკითხი, რომელიც ჯერ არ შექმნილი სტანდარტის, ნუ სამუშაო ვერსია ყოფთ მარტო, ჯერ არ არსებული სახელმძღვანელოს გარშემო იყრის თავს, ეხება ისეთ თემებს, რომელიც გადმოცემულია მეთოდოლოგიაში, რომელიც თავის მხრივ დამტკიცებულია განათლების სამინისტროს საჯარო სამართლის იურიდიული პირის მიერ, შეფასებისა და განათლების შეფასებისა და გამოცდების ეროვნული ცენტრის მიერ, სკაფო მაია მიმაშვილის ორგანიზაცია, და რომელიც უკვე დაამტკიცა ის სახელმძღვანელო სარეკომენდაციო ლიტერატურა, სახელწოდებით კომპასი, კომპასიტო და პედაგოგთა სამოქალაქო განათლების სახელმძღვანელო დოკუმენტი, რომელშიც პირდაპირ ყოველგვარი დაფარვის და ყოველგვარი შენიღვნის გარეშე ფაქტიურად მოცემულია ჰომოსექსუალიზმის მიღებლობის სწავლება სხვადასხვა სახალისო ბრჭყალებში ტესტების დონეზე. სხვადასხვა სახალისო ტესტებში ასევე იგულისხმება 7-დან 13 წლამდე ბავშვებისთვის ისეთი ტიპის ტესტების შემოტანა, რომელშიც მაგალითისთვის გეტყვით, ყოველთვის არგუმენტებით უყვარს ხო საზოგადოებას საუბარი და არასოდეს მხოლოდ ვერბალური მასალა, რომელიც შეიძლება ჩვენ გამოვცეთ და გინდა არის და მაინც სუბიექტივიზმში დაგვედოს ბრალი. აი, პაპცებულო ტელემაყურებლებო, ქვესწინაშია
ადამიანის უფლებების წარმების სახელმწიფო ადამიანის უფლებათა განათლების სფეროში ბავშვებისათვის, რომელიც თარგმნილი არის კამერას და შესაბამისად კამერის გენერატორებს თარგმნილი თავისუფლად 2004 წელს 2004 წლიდან 2015 წლის ჩათვლით ეს სახელმწიფო დოკუმენტი ძალიან აქტიურად გამოიყენება იმ სფეროში, რასაც პედაგოგთა სერტიფიცირებისა და გადამზადების სფერო ქვია და აი აქ მაგალითად არის აი ესეთი სავარჯიშო, ერთ-ერთი სავარჯიშო თუ შეიძლება ოპერატორს და განაცემის პროცესორს თხოვოთ, რომ თუ არის ამის ტექნიკური შესაძლებლობა, ახლოს მოვიტანოთ, რა მეტადაც შესაძლებელია. და შემდგომ ჩვენ გვექნება განვიზინა საშუალება, წავიდეთ და დაწერია. იყო და არა იყო რა. სავარჯიშო ნომერი 17. რა ხდება? ნახე რა ხდება, როდესაც ცნობილი ზღაპრის პერსონაჟებს სქეს შეუცვლი. თემები: დემოკრატია, დისკრიმინაცია, გენდერული თანასწორობა. სირთულის დონე: მეორე, ასაკი 7-დან 13 წლამდე. ხარჯება: 40 წუთი. ჯგუფის სიდიდე: 5-15 ბავშვი. სავარჯიშო ტიპი: ამბის თხრობა, დისკუსია. სავარჯიშოს აღწერა: ცნობილი ზღაპრის მოყოლა, რომელშიც პერსონაჟებს სქესი აქვს შეცვლილი, რასაც გენდერულ სტერიოტიპებზე დისკუსია მოჰყვება. ანუ საუბარი იმაზე, ძალიან პოპულარული იმაზე გადმოცეთ, რომ ხუთქუნჭულა როგორ გახდება გოგონა, ხოლო წითელკუდა როგორ გახდება ვაჟი. აი ასეთი ტიპის ვთქვათ, პერფორმანსი უნდა გაიმართოს მასწავლებლის მიერ მოწაფეთა დასანახად და ეს ყველაფერი გენდერულ სტერიოტიპებზე დისკუსიის შემდგომი წამოწყების მიზნით უნდა გამოცილდეს. აქვე წერია მიზნები, რა მიზანს ემსახურება ამ ტიპის თამაშობანი ბავშვებთან. ჩალებში თამაშობენ. სხვადასხვა ამბავსა და ყოველდღიურ ცხოვრებაში სტერიოტიპული გენდერული ფუნქციების და დამახასიათებელი თვისებების ამოცნობა, ეს ერთი. მეორე, ტრადიციული და არატრადიციული გენდერული ფუნქციების განხილვა, ეს ორი. გენდერული თანასწორობის ხელშეწყობა, ეს სამი. თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, რომ მთელი ეს სახელმძღვანელო მეთოდოლოგია არის ძალიან ინსტიტუციური, ასე თქვა, დონეზე არსებული ორგანიზაციების მიერ შემუშავებული სახელმძღვანელო სარეკომენდაციო დოკუმენტი. ის, როგორც მე მოგახსენეთ, კიდევ ერთხელ მინდა ოპერატორი გავსარჯოთ და თხოვოთ მას, რომ ახლოს მოიტანოს კამერა. ეს არის სწორედ ის საჯარო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც ხელმძღვანელობს ქალბატონი მაია მემინაშვილი და ეს გახლავთ სწორედ გამოცდებისა და შეფასების ეროვნული ცენტრი, რომელსაც ბატონო ბიზინა დაამტკიცა. აი ეს სახელმძღვანელო დოკუმენტები: კომპასი, კომპასიტო, სამოქალაქო განათლების მეთოდური, გზამკვლევი მასწავლებლებისთვის. აი სახელმძღვანელო დოკუმენტი სამოქალაქო განათლების სფეროში დამხმარე სახელმძღვანელო პედაგოგთა სერტიფიცირებისთვის. ასევე მტკიცებულება, ნათელი მტკიცებულება აღებული განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ოფიციალური ვებგვერდიდან, რომლის 105 გვერდზე ჩვენ თვალნათლი მკითხულობთ შემდეგ ინფორმაციას. წარმოიდგინეთ, რომ ერთ დღეს სხვა სქესის წარმომადგენელი გახდით. რისი შეცვლა მოგიწევდათ? ეს არის ასე იგი საუბრები გენდერთან დაკავშირებით, როდესაც პედაგოგისთვის ხდება ტესტირება გენდერთან მიმართებით, შემდეგი შეკითხების გამოყენებით. თუ თქვენ ხართ ქალი, რომელიც კაცი გახდა, შესაძლოა ეს ცვლილება გამართლებული აღმოჩნდეს, სავარაუდოდ თქვენი ხელფასი გაიზარდება. თუ თქვენ ის მამაკაცი ბრძანდებით, რომელიც ქალი გახდა, სავარაუდოდ თქვენი ხელფასი მნიშვნელოვნად შეცირდება. სქესებს შორის არსებულ სხვაობას საზოგადოება არჩევს მნიშვნელობას. სოციოლოგები გენდერს სოციალურ ფაქტად განიხილავენ, რადგანაც ისინი იმაზე, თუ ვინ გახდებით ქალის ან მამაკაცის რანგში, მნიშვნელოვნად კულტურული და სოციალური მოლოდინები ახდენს გავლენას მათზე. ანუ აი ეს მთელი დოკუმენტი, რომელიც 100 გვერდზე მეტია, მე 105 გვერდზე წაგიკითხეთ, გაჯერებულია აი ამ ტიპის ინფორმაციით, ტესტებით, სხვადასხვა ტიპის, ასე ვთქვათ, სავარჯიშოებით, რომელიც ასევე განკუთვნილია პედაგოგთა სერტიფიცირებისთვის. არც ეს იყვარეს ჩვენო პატეცემულმა მესვაურებმა, განათლების სისტემის მესვაურებმა და დაიწყეს პილოტის გამოყენება საცდელი რამოდენიმე სკოლა, საპილოტო სკოლა გამოყვეს და ერთ-ერთი არის მათემატიკური ნომერი 42 საჯარო სკოლა, რომელიც გახლავთ ბეგურის სახელობის თავის რაიონში და გამოაგრეს აი ესეთი პოსტერი. ოპერატორ ხთოლა იყოს სკოლის ეთიკის ადრე. აი, როგორც ხედავთ, ბატონო ბიძინა. დიახ.
Με πόσταζε κάπου χατουλίδες, σαν σάμοσιο, σαν κάνουν έτσι τους πέρους και κάνουν σαν πένε βέλη πόσταρι, όπως έτσι κάνουν σαν χουλίδες, σαν σχέση, άνθρωποι, τέτροποι, τα τρανσγέντερες άνθρωποι και σχέση, τα πάνω και τους άρεσε σε και σλόγανε, τσουέν τους άλλο τίμας, δα τσουέν τους νίσνο λόγανε. Ρώτησε τσουέν άλλο τέμας για αυτά και πιέλη γάγκαση, τα έσμε μία βίντους και γάγκαση, Κόνα κάσμα, πρέσμι, ο κούλμινα τη Ισχασία. Το ρίσκο είναι δάλο και τροβάκι τη Τσίνο, που ζατσέπει την ώρα τη Πούτμαν τη Λέη. Οκτώβερ, Νοέμβρη, το έχει δάκρυο τη Σάμιλη, το γκέγμα που λέω, Άιε Μέντα, σαν σου κάτω, τη Σάπιλο, το πρόεκτη Γκάισο, αλλά δεν είναι σχόλα. Στο Ιταλία, Ραμπτά, είναι σχόλα, η Γκάισο, με μάλλον δεν. Μάτα, μη είναι σγάτα, το οποίο είναι τώρα, γκέγμα ζωμίρα, δεν έχω τσίλο, είναι τα οποία τη ζάκρυο, τσάνα πικρή. Τα σέρβο, μάτω, που έχει πω τερεβιτ γκάμορτε. Ένα πιτρά, τζάλια, μισθό λόγο. Μισθολόγια, ίσω, τσουέν έρθει το σώμα του Χόβερτ, το μιέτζερα, κάτρε τη σαν μίστρο, τη του ραν, όρμα του ντοκουμέντ, έπαρνο τα σαν μίστρο, ο σαν αι άσετ, τη λεπτή πώ το έλεψα. Κράτο, μην έδινε τζάλιεν, σου τη ζεγάλε τη μυχτένια, τρέμε το μόνο τα όμπεμπι. Για τι νόπιε ρεβαζέ, μην έδινε μπαου τζεράρα, τσάμ παλαιότερη, είναι που είπα τα σύστημα, μη τι νόπιε ρεβαζέ, τα ούτσου ελιά, τα μπαου με σέλιπα, κάνει τσάντο, κάνω του σοβεπέλη ζήανη. Τώρα μη σούζε, ελληνικά ζαλιά, σούτα τα μη χρησιμοποιούν, μπλάωσε τέτοιε συνθήκε, ρωτά μπλάωσε και τούλο, ράστι σνέο, τρανσγέντερ. Ρωτά μπλάωσε και τούλο, ράστι σνέο, κανσχόλε δουλοβά, τα ρωτήσα τη κανσχόλε δουλοβά, είναι νύχτη, τραν, νύχτη, τραν, σέου ζλεπέλια, τα σεξουαλούρι, ορίτατσι, σε τα γέντερου, η δέντο τη νύχτη, σουίτι, ράτσι, μπλάω, ράουν, ράουν, κάρτα ημισάρα, ούτε μόλα χτυνότ, νεβίτου, νεβίτου, μισή κάρπα, ρωτήσα τη αγάπη συνθήκε, ρωτήσα σαουδάκι, που είναι βρίβια. Σόβελ Μπαμπατόνα, Δέσικ Μπόγκουατζε, Μισέρα, τα άνθρωπισα, τα μισέρα, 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 τα Ρόμπλης Δάνεμπα σαβαλδεβούλο, ασούσο, σαβαλδεβούλο κάθε Ευρώπη Σάπτσος της Ευρωπαϊκής Κοινωνικής. Μάτσιόλης Ακαστόλος του. Σε σαπάμισε, κάρτη είσαι με μας τα δάκα σου λεμπούλοι ρεσούρσεμπης, κάρτη είναι να ζεχέρνουσα του νομοπά, έρθερτη μισθολόνη να μιτζέα Ευρωπαστάν Ιντεγρατσίης Κουρτιτρό. Λόγω έτσι έβλη τσάβε και τσέτε τα πούνε πρέπει, τα κάνει τελεσέ κάρτη ράω, ρά κάρτη αζέσα. Այ ռոգոս ռոգոս չէ ռոգոս ռոգոս չէ նեղա ծավը կիտկը տաք նախսենև իրգով գարտիյան դեմոկրատում ուղկալակ էովիստիս, գանատլեպուս էր ադամյան ուղկեպիս ծավեպուստիս, ռոմելց միրեպուլի է, որյատս ակցելս, դա ռոմիս պավոր ռեկոմինդատորը ծգախլոտ Եվրոպիս Սապճոս Մինիստրիկա Կոմիտետի. Մինիստրիկա Կոմիտետի գախլոտ Եվրոպիս Սապճոս Ձեր Սախնցիկոյիպիս Սագարյո Սապճոս Մինիստրիկիս Փորում. Ам форумзе მიღებული იქნა ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება, რომ დემოკრატიული მოქალაქეობისთვის ქარტიის მოქმედება არ ყოფილიყო სავალდებულო წევრი ქვეყნებისთვის. მიუხედავად იმისა, რომ ზოგადად ქარტია საერთაშორისო სამართლებრივი აქტების, ანუ საერთაშორისო ინსტრუმენტების სავალდებულო გამოყენებას გულისხმობს, აი ამ კონკრეტულ შემთხვევაში ამ ქარტიას მიენიჭა ნებაყოფლობის ხასიათი, ანუ კონვენციის სტატუსის გარეშე, მხოლოდ სარეკომენდაციო ხასიათი მიენიჭა. Და ნებისმიერი რესურსი, რომელიც დაკავშირებულია ეს დამატებითი რესურსი აი ამ ქარტიასთან, მინდა გითხრათ, რომ აი ამ დამატებით რესურსებში, ნახეთ, აი ეს არის ეს ქარტია, ევროპის საბჭოს ქარტი, რეალურად მოქალაქეობის განათლებისა და ადამიანის უფლებების სწავლებისთვის, აი დამატებითი რესურსები, კომპასიტო, კომპასი, ზუსტად ის, რაზე ჩვენ გავდივართ მტკიცებულებებს დონეზე. აი მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენ შეიძლება ესეც რომ სხვალი ხედით ვაჩვენოთ. დიახ, ესეც ვაჩვენოთ. Сколетет, а есть гахла картия, демократиული მოძრაობა, демократиული მოქალაქეობისა, განათლებისა და ადამიანის უფლებების წავლებისთვის, რომლის დამხმარე რესურსი წარმოები ევროპის საბჭოს პუბლიკაციები, აი ნახეთ, წარმოები ევროპის საბჭოს პუბლიკაციები, აი აქ არის სწორედ ნახსენები ეს კომპასი და კომპასიტო. Ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ ამას. აქვე მინდა ხაზი გაუსვარ ძალიან მნიშვნელოვან ცნობას ბატონო ბიძინა რომ აი რასაც მე ხარ თქვენ წარმოგიდგენ ეს არის ოფიციალური ვებ გვერდიდან აღებული განათლებისა და მეცნიერების სამინისტროდან და როდესაც ჩვენ უკვე ავტეხებთ მთელი აღალმაყალი ამასთან დაკავშირებით ქალბატონმა მინისტრმა პირდაპირ ეთერში აი ძალიან უთიფრად იცნობა მე ძალიან დიდ ბოდის ვიხდი
ქალბატონის მიმართ. მე არ მომძრავებს გარკვეული პირადი არავითარი ანგარიში, მაგრამ უტიფარ სიცრუეში გულისხმობ იმას, რომ მან განაცხადა, რომ მისი მინისტრობის დროს მსგავსი ლიტერატურა არ ყოფილა გამოყენებული საერთოდ და რომ არ ყოფილა განთავსებული ოფიციალურ ეგვერდზე და რომ შესაძლოა ვიღაც მანიპულირებს ამ საკითხებით, თუმცა ჩვენ ძალიან მალე დავმტკიცებ მას ეს ყველაფერი, იმიტომ რომ გამოვაქვეყნეთ სკრინშოტები, გამოვიღეთ ეს დოკუმენტები და რეალურად შემდგომში გეტყვით რა გავაკეთეთ კიდევ ისეთი, რამაც ძალიან ხერხულობაში ჩააგდო ქალბატონი გებატონი. ანუ რა მოხდა, ნახეთ, მთავარი და უმთავრესი საკითხი, რომელიც ეხებოდა ამ საგნის შემოღების გარემოებებს, იყო ის, რომ ის ხორციელდებოდა საზოგადოებრივი კვლევის გვერდის ალბათ. ანუ საჯარო არქივები ამ საკითხთან დაკავშირებით რეალურად არ განხორციელდებოდა. ჩვენ პირველი რაც მოვახერხეთ, ასე შეიძლება მაგრამ ბატონ ირაკლი ღარიბაშვილს მე ვერ დავუკარგავ ამ ადამიანს იმ წვლილს, რომელიც მან ჯერ კიდევ 2007 წლის ოქტომბერში შეიტანა. ჩვენ რამდენ სამ უფლება დამცველმა, მე ბატონმა სოსო მანჯავიძემ და ბატონმა ზვია ტომარაძემ მიმართეთ პრემიერ მინისტრს საგანგებო პეტიციით. და მოთხოვა 2015 წლის 7 ხო არ თქვი? კი, 2015 წლის ოქტომბრის თვეში მიმართეთ პეტიციით და მოთხოვეთ მას, როგორც პრემიერ მინისტრს გამოეყენებინა საკუთარი უფლებამოსილება და ძალმოსილება და აღიქვეთა საპილოტოდ განკუთვნილი აი ამ საგნის შემოტანა რამდენიმე სკოლაში. როგორც მოგახსენებთ, ჯერ კიდევ 2015 წელს შეიძლება. პრემიერ მინისტრის ჩარევით საზოგადოებრივი აზრის მობილიზაციის ძალით ჩვენ შევძელით ჩეჩენება პროექტის 2015 წელს. სამინისტრომ მიიღო გადაწყვეტილება, რომ 2016 მაისს დაენერგა ეს საპილოტო პროექტი და ისაგებლა იმით, რომ პრემიერი შეიცვალა. ბატონი გვირიგაშვილთან რაღაც გარკვეული ინფორმაციები და კომუნიკაციები ქალბატონ მინისტრისა ბუნებრივია შეიძლება, იმიტომ რომ ამის შესახებ ტელევიზიითაც გახდა ცნობილი. სპასაკითხია, შეიყვანა თუ არა შეცდომაში პრემიერ მინისტრი ქალბატონმა მინისტრმა თამარ სანიკიძემ და ჩვენ ვამტკიცებთ, რომ შეიყვანა, იმიტომ რომ ბატონი გიორგი გვირიგაშვილი სულ რამდენიმე დღის წინ აკეთებს განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ამ ვერაფერი საკანკაშო აი ამ დოკუმენტში ვერ აღმოაჩინა. მიუხედავად იმისა, რომ რისკები ყველაფერში არსებობს, რომ პედაგოგთა გადამზადების რისკებიდან გამომდინარეო აღნიშნავს ის იმას, რომ ეს საგანი არ უნდა დაინერგოს სკოლაში. ბუნებრივია, ჩვენ უსვამთ კითხვას კიდევ ერთხელ თქვენი ეთერით ამჯერად. ბატონ გვირიგაშვილს. ჩვენ ვიცით, რომ ის საგანს ძალიან მაღალი რეპუტაციით დამოხარული ვართ, რომ ისი პირადი რენომე და ზოგადად მისი ასე ვთქვათ მახასიათებელი კომპონენტები როგორც პრემიერ მინისტრს ამშვენებს, მაგრამ კიდევ უფრო დაამშვენებდა პრემიერ მინისტრს, რომ ჩვენთვისაც მოესმინა მიეღო პრემიერობაში ყველა მტკიცებულება, რომელიც ჩვენ გამოაჩნია და გამოიტანა ობიექტური გადაწყვეტილება საკითხთან დაკავშირებით. რას ნიშნავს ბატონო პრემიერ მინისტრო რისკები, რომელსაც თქვენ ახსენებთ? თუ ეს რისკები ის რისკებია, რის გამოც საზოგადოებამ დარგაში ზარები დაარისხა, მაშინ ბუნებრივია კითხვა დავსვათ ბატონო ბიძინა. რატომ უნდა ხდებოდეს ჩვენი ბავშვების სოციალიზაციის და ხასუსო არაგანათლების, იმიტომ რომ ეს არის სოციალიზაციისთან დაკავშირებული თემატიკა. განათლება იმ სფეროში, რასაც კვირის გამოხება ქვია, მოძრაობის წესების სწავლა ქვია, უფროსის პატივის ცება ქვია, მათ შორის ბებია ბაბუის და მშობლების და ასე შემდეგ, ეს არის სწორედ საკითხი, რომელიც სოციალიზაციასთან არის კავშირში და ეს არის საკითხი, რომელიცაც პირველში ბავშვის სკოლაში ოჯახში უნდა სწავლოს. მაგრამ თუ სკოლას არ პრეტენზია ასეთი საგნის სწავლისა, მაშინ ყველანაირი რისკისგან უნდა იყოს დაცული და რისკ ფაქტორებისგან. როდესაც ბატონი პრემიერ მინისტრი აცხადებს, ბატონი ბიძინა, რომ ჩვენ რომ მიუხედავად გარკვეული რისკების, რომელიც შესაძლოა ამ საგანზე თან ახლდესო, ესო მის მიღებაზე ვერ დააფკოლებსო და ახლა ვეკითხებით კიდევ ერთხელ. თუკი ჰომოსექსუალიზმის მიღების სწავლება ადრეულ ასაკში არის ის საშინაო დავალება, რომელიც ჩვენ ევროინტეგრაციის გზაზე თუ ევროკავშირთან ასოცირების ხელშეკრულების საიდუმლო მუხლებით გათვალისწინებული დებულებებით გვეკისრება. მაშინ ის რამდენად ამართლებს საჯარო მიზნებს საზოგადოებისა, რომელიც 100%-ით წინ აღუდგება მსგავსი ტიპის სწავლების შემოტანას სკოლაში და რასაც ჩვენ აგერ მომთხოვთ. ვიღის ასეთი რისკების გადალახვის ფასად, რომ ასეთი ტიპის საგანზე ესე ვთქვათ, შემოვიდანოთ სკოლაში, რომლის მეთოდოლოგიური ლიტერატურა პედაგოგთა გადამზადებისა პირდაპირ უნიშნავს გენდერის თეორიის იმ საკითხების კულტივაციას, რომელთაც ბავშვმა უნდა გაიგოს განსხვავებულ სქესთან დაკავშირებული გარემოებები და ის, რომ ასეთი ადამიანების მიმართ ის უნდა იყოს მიმინტერებელი, ის უნდა იყოს ტოლერანტი და ადამიანის კი არა მხოლოდ არამედ რომ ეს არის ნორმა და არა ნორმიდან გადახრა და ეს რამდენად აზიანებს ბავშვის ბუნებას,
აი ეს რისკები უნდა იყოს უგულებელი ყოფილი ჩვენი თავმოყრა. დიდი ბოდიში ბატონო პრემიერ მინისტრო მე მოგწერთ თქვენ ამასთან დაკავშირებით პასუხი და ახლა ხმამაღლა გიცხადებთ. თუკი ევროკავშირში ინტეგრაციის ან ევროინტეგრაციის ზოგადად მოკლედ რომ ვთქვათ გზა გადის ჩვენი შვილების ჰომოსექსუალურ განათლებაზე ჩალებში. რა თქმა უნდა ჩვენ ასეთი არც ევროინტეგრაცია გვჭირდება და არც ასეთი თავობა და ხელისუფლება რომელიც ვასალო რაღაც კოლონიალისტური პოლიტიკას აღასრულებს სხვათა დაგვეთით ჩვენი შვილების და ჩვენი მომავლის ხარჯს. რა თქმა უნდა ეს შეიძლება პაკეტიურად ჭირს, მაგრამ რეალურად არ მოწმენს ბატონო ბიზნესმენებს, სწორედ აი ამ ფაქტორთან გვაქვს საქმე. და ამას ჩვენ ყველაფერს ძალიან წინ უნდა აღვნიშნოთ. ერთი წუთი შეკითხვას დაგასვამთ, იმიტომ რომ თქვენ რო საუბრობთ, გამახსენდა რომ 15 წლის წინ მაშინ ნიშავარდნაძის დროს ალექსანდრე გარდაუძეას მინისტრობის როდესაც იყო მცდელობა გამომცემლობა ორიგინალ გამოცა წიგნი, ისიც უნდა ყოფილიყო საკონსულტანტო უბრალოდ იგივე თემატიკით. და იმ ხوار ხედავთ თქვენ კავშირს ან პროცესად როგორ ვთქვათ, რა კავშირს ხედავთ ამ ორ საკონსულტანტო შორის თუში შემოსთა შედარებაზე. კიდევ თქვენ ფედერალობაში გაქვთ ესეთი დასათაურებით წიგნი ფიარმოსაუბრების სექციაზე, ერთ-ერთ საჯარო სკოლაში უნდა შემოტანილიყო როგორც კლასბარეში საკითხავი და სექსუალური განათლების კუთხით უნდა გადაგმულიყო პირველ ნაბეჯი, რომელიც იმ საჯარო სკოლის დირექტორს მიაჩნდა ძალიან პროგრესულად. მოდი დავასახელოთ სკოლას, ხო, 25 საჯარო სკოლა და ამ სკოლის დირექტორი ბატონი გიამ გულია, რომელიც დღესაც ძალიან აქტიურ დამცველთა რიგშია ამ სამედის მიღებელ ამჯერად მედა საზოგადოების მიღებისა და აქტიურ დამცველთა რიგშია განათლების სამინისტროს მესვეურთა პოლიტიკისა მესვეურთა რომელიც მთლიანად პროექცირებული არიან არასამთავრობო სექტორიდან და როლებსაც უცელიოდ გამაცხარი ასე ვთქვათ იმ გრანტებით როლის მიღება ამ შემთხვევაში დაკავშირებული იყო სარეკომენდაციო დონის დოკუმენტის აღსრულებასთან. ისკერავთ ჩვენ დაგვაბალდებ ასეთი საგანსა და ასეთი საგანმანათლებლო სტანდარტის მიღება. მაგრამ ეს იყო რეკომენდაცია, რომელიც ჩვენმა განათლების სამინისტროს მეშვეობით და არასამთავრობო ორგანიზაციებმა აპრიორი ჩათვალეს როგორც სავალდებულო, რადგან როცა ჩვენ რეკომენდაციის ნებაყოფლობით დაასრულეთ ბიზნესში. თქვენი გრანტი გაცილებით უფრო მეტი, ვიდრე ის, რასაც სავალდებულო ასე ვთქვათ აღსრულების დოკუმენტი გვია. უნებლიე ეს მარტო პატარა ფოკუსი. ვერცხლის მოყვარეობა, ფულის მოყვარეობა და ის დიდი გრანტები, რომელიც არის ძალიან სერიოზული საწყობი, მე აქ მინდა გითხრათ 100 მილიონზე მეტი ლარი შემოდის ლარის ეკვივალენტის მოყვარეობაში, მსგავსი ტიპის საერთო პროექტების დასაფინანსებით, მათ შორის უცხო გადასახადის უცხოების გადასახადის გარანტიტა ჯიბი და ფინანსური ორგანიზაციების სხვაობები ბრალდება თქვენ მიგესენებათ, ყველა პოლიტიკური პარტია, რომელიც წინა სახელისუფლებო როგორც ახალი სახელისუფლებო კოალიციის ასევე წინა ნაციონალური მოძრაობისა უხვად ასე ვთქვათ იმრავლებენ თავის გარშემო ისეთ არასამთავრობო ორგანიზაციებს რომელთა დახმარებით და შემდგომში ადვილად აღწევენ ბიზნესს ინგვარი ტიპის რეკომენდაციების ასრულებს რომელიც მოდის ევროპის საბჭოს თუ ევრო სტრუქტურებიდან თუ ზოგადად დასავლეთიდან ასეთ ჩვენ დასავლეთს უწოდებთ და აქედან გამომდინარე ასეთი რეკომენდაციების აღსრულების შესახებ, როდესაც ჩვენ წერილ ოფიციალური წერილით რომ ეს არის სავალდებულო დოკუმენტი, ამით საჯარო მოხელე, რომელიც წარმოადგენს სამინისტროს გახარის ზოგადად ამფლებს მართვის დეპარტამენტის მოვალეობის შემთხვევების მიერ გამოგზავნილი წერილი, უნებლიე ასეთი ტიპის დოკუმენტის თაობაზე პასუხისმგებლობას უნდა ეგულოდეს თავად მინისტრი, იმიტომ ეს არის არსებითად შეცდომაში შეყვანი დოკუმენტი, რომელიც ფაქტიურად და მოტივირებული იმით რომ მგონია რომ საზოგადოება ანალშია, რომ საზოგადოება არის ის არ შეუძლია გაარჩიოს სიმართლე უილისგან და მას ეუბნებიან რომ ეს დოკუმენტი აღსასრულებლად სავალდებულო რომ იყო, იმიტომ გამოვახდინეთ ეს შესაძლებლობა ესეც. დიახ, თუ შეიძლება ოპერატორს თხოვოთ რომ შეიძლება კრედიტ დიახ, აი ეს არის სწორედ ის, რომ ეს არის სამხედრო თავის გათვალისწინებული დანაშაული, რასაც ითვალისწინებს სისხლის სამართლის კოდექსი საქართველოს. მაგრამ ვინ არის ამ დანაშაულში პატრონი და ვინ არის გამკითხავი? მეორე და შემდგომი საკითხი, შემდგომი საკითხზე მე მინდა გესაუბროთ ამჯერად საჯაროების თემა ვახსენებ და საინტერესო რამ მოხდა. სამინისტრომ
რომელიც ჩვენ ვაფხილოთ აი საჯაროების პრინციპის დარღვევაში, სასწრაფოდ გადაწყვიტა, რომ გამოესწორებინა ის, რასაც ჩუმად აპირებდა, რომ გაევარებინა და 2016 წლის 18 თებერვალს აიღლა წინა თვეს, მათ გასცეს ზეპირი დირექტივა, მითითება ყველა სკოლაში. თბილისის ყველა სკოლაში, რა თქმა თბილისის სკოლაში, რეგიონულ სკოლებშიც, რომ პედაგოგიურ საბჭოებზე დირექტორებს განეხილოთ ეს საკითხი და მიიღოთ აპრიორი დადებითი გადაწყვეტილება და დასკვნა, რომ საგანი არის მისაღები სკოლის პედაგოგებისთვის, რომ არავითარი პრობლემა აქ არ არის და სკოლის სპეცსაბჭო მზად არის, ასე ვთქვა, კენჭი უყაროს ამ საკითხს და მისცეს დადებითი დასკვნა. რა თქმა უნდა, კეთილი და შემართებული ადამიანების გარეშე არჩევის ეს განცდილული ამავოსული სხვეთებით განცდილული ცხოვრება და მე მადლობა მინდა გადავახადო თბილისის ერთ-ერთ საჯარო სკოლის პედ კოლექტივს, კერძოდ ეს არის თბილისის ერთ-ერთი ყველაზე დიდი სკოლა, თბილისის 55 საჯარო სკოლა, რომლის დირექტორის მოადგილეა ქალბატონი მარიკა გადაგიშვილმა, ღია თანხილა თავის სკოლის დირექტორი ქალბატონი მაია აბრამიძე სიყალბის ქმნაში. იმაში, რომ მან ვითომ მოიწვია პრეცაბჭო, და არც მეტი არც ნაკლები 18 მასწავლებლის შემადგენლობით. მე ამას ფას არ დამოსწორებ ციფრებს, იმიტომ რომ შემდგომში მინისტრი აკეთებს განცხადებას, რომ თითქოს მან 85,000 მასწავლებლის ხელმოწერით ესე იგი დაოქმებული ეს აქტები მიიღო, რომლის ძალითაც 85,000 პედაგოგი იწონებს აი ამ საგნის შემოტანას სკოლებში. სინამდვილეში ეს 100 არ არის და თუნდაც ერთი სკოლის მაგალითზე რომ მივშევრო, თქვენთვის ნათელი გახდება, რომ 18 პედაგოგის ვითომ ფიქტიური მონაწილეობით მიღებული იქნა გადაწყვეტილება პედაგოგიურ საბჭოზე ამ საგნის ვარგისიანობასთან და დაკავშირებით. ჩვენ ვამხილეთ სკოლა, სკოლის დირექცია, დირექტორი. ერთ-ერთი ტელევიზია მივიდა კიდეც, გადაიღო კიდეც მასალები ამასთან დაკავშირებით და როდესაც ქალბატონ დირექტორს მოუწია განცხადებების კეთება, მან საშინლად მოინანია, ასე ვთქვათ, ეს ფაქტი, მან შეცდომა უწოდა და ბოდიში მოიხადა იმასთან დაკავშირებით, რომ მსგავსი ტიპის სიყალბე ჩაიდინა, თუმცა აქ ბოდიშის მოხდით მხოლოდ ვერ უნდა შემოიფარგლოს წესით ეს ადამიანი, იმიტომ რომ ეს არის ოფიციალური დოკუმენტის, სამსახურების სიყალბე ოფიციალურ დოკუმენტთან დაკავშირებით და მას ალბათ ამასთან დაკავშირებით მეტი პასუხი მოეტყუებოდეს, მაგრამ რა თქმა უნდა სამინისტრო ასე დირექტორებს ხელს აფარებდა და აფარებს დღესაც გადააფარა და არავითარი წარმოება ამასთან დაკავშირებით არ დაწყებულა. ეს დირექტორი დღესაც ინარჩუნებს პოსტს და ჩვენ რეალურად ვაგრძელებთ აი ამ კამპანიის მხილებას, რომელსაც ძალიან უხეში დარღვევებით ეწევა სამინისტრო. როგორც ხედავთ, მთავარი საქმეა რომ შევაჯამოთ ახლა ეს ზანზე მე ვისაუბრე. გომარეობს ეს ყველაფერი იმაში, რომ მიზანი ამართლებს საშუალებას ჩვენი ხელისუფლებისთვის. სამწუხაროა, რომ ჩვენი ხელისუფლება ინერციით აგრძელებს სააკაშვილის რეჟიმის პოლიტიკას, რომ საქართველო არის სოციალური რეფორმების ლაბორატორია, რომ ლაბორატორიაში საცდელი ცხოველების, ასე ვთქვათ, სახე ეძლევა უკვე ჩვენდამი, ასე ვთქვათ, განხორციელებულ და წარმოებულ აი ამ სახიფათო სოციალურ ექსპერიმენტებს, რომელშიც სამწუხაროდ ყველაზე დიდი დარტყმა ადგება ჩვენ შვილებს. და ჩვენ შოვლების თავობას, რა თქმა უნდა, გვაქვს პირდაპირ ვალდებულება, მითხრეს რომ ფორმალურად მაინც გვიმყარებს ჩვენ ამ ვალდებულების ასრულებას საერთაშორისო სამართლებრივი აქტი, როგორიც არის მოქალაქე და სოციალური პოლიტიკური უფლებების დაცვის პაქტი, რომლის ერთ-ერთი მუხლი პირდაპირ გვაძლევს ჩვენ უფლებას შოვლებს დავიწყოთ შვილები ნებისმიერი ჩვენი შეხედულებით და ჩვენი თვალსაზრისით მამის ეგავლენისაგან, რომელიც შეიძლება ხორციელდებოდეს მასზე და ინგირებულება და სისტემიდან აცილებდეს ბავშვს, რომელშიც ჩვენ ვცდილობთ რომ გავზარდოთ. ანუ რეალურად რა ხდება, რა თქმა უნდა, ბიზნესი სკოლაში გაშვება ბავშვის უკვე არის ძალიან სერიოზული რისკი. ანუ იმას, რაზე ჩვენ ვთქვათ, ჩვენ პირადი მაგალითი ვცდილობთ, რომ ოჯახში ვანახოთ შვილს, თაობათა შორის სოლიდარობის აქტი არ არის იმის განხორციელება, რომ ჩვენ ბებიები, ბაბუები, შვილების თაობა ვთქვათ ერთად ცხოვრობთ და რა და ამ სისტემაში იზრდება ბავშვი, აქ სწავლობს ის ურთიერთობას, პატივისცემას, უფროსების მიმართ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და როდესაც სკოლაში მას უნდა დახვდეს აი ესეთი საეჭვო რეპუტაციის საგანი თავისი სახელმწიფოს, როგორც მოგახსენებთ ჯერჯერობით საერთოდ არ არსებობს. ეს ბუნებრივია, რისკებს იმასთან დაკავშირებით, რომ ირეგულარული სისტემის ჩამოყალიბების პირობებში ბავშვი შეიძლება საკუთარ ოჯახს დაუპირისპირო, ეს არის ცალსახა და ნათელი ფაქტი. თუმცა ამას ეგმის უკვე იუმენალური იუსტიცია.
ინვესტიცია და აღნიშნული კანონის პროექტი უკვე შემოდარილია საქართველოს. მოგაჩვენოთ ბატონო დემოკრატია, რეკლამა ეთერში და შემდეგ აუძლოთ საუბარს. Ogure telekompania Pekatims da Pekatims zainteresov gadatsemebs siuzhetebs, reportajebs, analitikur tushemetsnebit programebs, gadatsemebs akhalgazrdul temebze, sainformatsio gamomshemtsa da sainformatsio analitikur programebs. Ukuret realur analiz taobata tslas, avtoportretebs, eskulaps, kvirisperebs, tamadas, pikrsvazisas. Gviquret chven, an mogatkuebt Pekativi. Pekativi modis, chven movdivart momavali chvenia. ჩვენი დევიზია მამული ენა სარწმუნოება. ვიყურეთ ჩვენ. უყურეთ ჩვენს გადაცემებს ქართულ, რუსულ და აზერბაიჯანულ ენებზე. ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ ღირებულებათა სისტემა, რომელიც საერთო უნდა იყოს თაობებს შორის ურთიერთობის კონტექსტში, რასაც თაობები ერთად ერთჭერში ცხოვრობენ. უნებლივია ისეთი საგანი, როგორც არის მედა საზოგადოება და მასთან დაკავშირებული მეთოდოლოგია, წარმოშობს დაუძლეველ რისკებს იმისას, რომ ბავშვები გაუცხოვრდნენ საკუთარ მშობლებს და საკუთარ ბებია-ბაბუებს. და მე მოგახსენებ, რომ ამისთვისაც კი უკვე განსაზღვრული არის გარკვეული საკანონმდებლო აქტები, რომელიც იუვენალური იუსტიციის სახელწოდებით არის ცნობილი ძალიან ბევრ ქვეყანაში მსოფლიოში და რომელიც გულისხმობს გარკვეული ვალდებულებების დაწესებას მშობლებსა და შვილებს შორის ურთიერთობის საკითხში და ამ ვალდებულებების პოზიტიური პირობის შეუსრულებლობა შეიძლება მოყვეს შვილების ჩამშობება მშობლებისგან. და როგორ წარმოუდგენია ჩვენ განათლების მესვეურს, ვთქვათ, როგორ წარმოუდგენია ნებისმიერ ჯანსაღ ადამიანს, მე და თქვენ ბატონო ბიძინა, როგორ შეიძლება ჩვენ მოვერიოთ იმას, რასაც ჩვენ ერთს, ვთქვათ, ვასწავლეთ, უჩიჩინებთ თუ საკუთარი გამოცდილებით და საკუთარი მაგალითით ვაძლევთ ბავშვს და სკოლა კიდევ ებრძვის აი ამ პირობას და აი ამ მაგალითებს, რომელთაც ჩვენ ვწდით ჩვენ შვილებსო. როგორ წარმოუდგენია იმას ამ ბრძოლაში ვინ გაიმარჯვებს? უნებლივია გაიმარჯვებს ის, ვინც უფრო მეტ დროს, უფრო მეტ შემართებას, შესაძლებლობებს გამოიყენებს იმისთვის, რომ ესე იგი არ დათმოს შვილი მხარის სასარგებლოდ. როდესაც ასეთი ბრძოლა იწყება სახელმწიფოსა და ოჯახ შორის, ეს უკვე წარმოუდგენელია, რომ რაიმე ასე თქვა პოზიტივზე გვაფიქრები მიდეს ჩვენ იმისას, რომ სახელმწიფო და ხელისუფლება არის ჩვენ მიერ არჩეული და ჩვენი ინტერესების გამტარებელი. საფრთხეა, აი ესეც ახლაში მიწევს უკვე გადასვლა და ამისი ნათელი გადასტურება კიდევ ერთხელ მემორებ საჯარო განხილვების არარსებობა, აი ამ ყბადაღებულ საგანთან დაკავშირებით, საგნის სტანდარტთან დაკავშირებით, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვთქვათ, მოდით, რომ ეს სახელმწიფო ბუნებაში არ არსებობდა და არც არსებობს. არსებობს ის მეთოდოლოგია, რომელიც უკვე უნდა გადამზადებულიყო, გადამზადდა კიდეც და მომავალში წაპირებენ გადაამზადონ პედაგოგები და ბუნებრივია კითხვა ისმის, ჯერ სახელმწიფო არ არსებობს, ჯერ საგანობრივი პედაგოგი არ არსებობს, რომელიც მომზადებულია, ხო თქვა, და უკვე არსებობს მეთოდოლოგია, რომელშიც ჰომოსექსუალიზმის მიმდევრობის სწავლებარი ტესტებში დონეზე შემოტანილი. და ეს არის ნათელი პრინციპულებები, რომელიც აი წარმოგენილი მაქვს მე თქვენ სტუდიაში. და აი კიდევ ერთი პრინციპულება იმისა, რომ ხელისუფლება და განათლების სამინისტრო ყველანაირად ცდილობდა, რომ საზოგადოებრივი განხილვის გვერდის ავლით მოეხდინა საგნის კულტივირება.
ჩვენ ვთქვით ასევე ჩამოვარდა დოკუმენტი, რომელიც საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მხრიდან აუწყებს განათლებისა და მეცნიერების კომიტეტს საქართველოს პარლამენტში და საზოგადოებაზე მოსაზრებების შესახებ. აი ეს დოკუმენტი გახლავთ, მოდით ნამდვილად ესეც შესაძლებელია. ახლავედი თუ აჩვენოთ ნახურებელს. აი ეს ეს დოკუმენტი. და რომელშიც არის ესეთი რა ჩანაწერი. რომ სასწავლო გეგმის შემუშავების პროცესში სამინისტრომ უზრუნველყო საზოგადოების ფართე მონაწილეობა და ჩართულობა. კერძოდ ეროვნული სასწავლო გეგმის დეპარტამენტის საგანგებო ექსპერტებთან ერთად. მე და საზოგადოების შექმნის პროცესში მონაწილეობდი. ორი წელი. საგანგებო პედაგოგები, მოქმედი საგანგებო პედაგოგები. მოდით ვიკითხოთ, ვინ არიან მოქმედი საგანგებო პედაგოგები, რომელ საგანგებო პედაგოგებზე ლაპარაკი, როცა სახელმძღვანელო არის. წარმომადგენლები უმაღლესი საგანმანათლებლო დაწესებულებებიდან კონკურსის წესით შერჩეული. დასნიშნავს წარმომადგენელი უმაღლესი სასწავლო დაწესებულებიდან, ხო? უნდა ვიცოდეთ ვინ არიან ესები და რა კონკურსზე ლაპარაკი და როდის შეირჩნენ ისინი, რომელი წინასწარ გამოცხადებული კონკურსის საფუძველზე. წარმომადგენლები სხვადასხვა ფონდიდან და ორგანიზაციიდან. ფრჩილებში გაეროს მოსახლეობის და ქალთა ფონდები, საინფორმაციო სამეცნიერო ფსიქოლოგიური ცენტრი თანამდებობა, საჯარო სამართლის იურიდიული პირის საარჩევნო სისტემების განვითარების რეფორმისა და სწავლების ცენტრი. რაშუაშია საარჩევნო თემატიკაზე მომუშავე არასამთავრობო ორგანიზაციის და ამ შემთხვევაში არასამთავრობოზე არის საუბარი საჯარო სამართლის იურიდიული პირზე, საერთოდ რა კავშირშია აი ესე იგი ამ საგნის დანერგვასთან 7-13 წლის ასაკის ბავშვებთან მიმართ. ასევე საქართველოს ყველა სკოლას გადაეგზავნა ახალი სასწავლო გეგმა და დამუშავდა შემოსული რეკომენდაციები. ეს არის საუბარი იმ პედ საბჭოებზე, რომელზეც მე დავასწრებ. მაგრამ ბატონო ბიძინა, თქვენ შეიძლება არ ახალ ძალიან მათ ჩახედული, იმიტომ რომ თქვენი პროფესია და თქვენი პოზიცია ამას არითხოს, რომ თელ სტრუქტურებს ჩაურმავდეთ, თქვათ რა ხდება სკოლებში, მაგრამ ის მაინც თქვენ და მე ვიცით, რომ იმისათვის, რომ საჯაროობისა და პლურალიზმის ძალიან მაღალი ხარისხი იქნეს მიღწეული, ამისთვის უნდა გამოვიყენოთ განსახილველად ის როლი, ის საბჭო, რომელიც უფრო მეტად წარმომადგენლობითია, ვიდრე მხოლოდ პედსაბჭო. პედსაბჭო ეს არის პედაგოგთა საბჭო, ხოლო სამეურვეო საბჭო, ბატონო ბიძინა, არის საბჭო, რომელშიც შედიან პედაგოგები, მშობლები და თავად მოწაფეები. არც ერთი რეკომენდაცია, არც ერთი ოქმი, არც ერთი წინადადება სამინისტროს მხრიდან სამეურვეო საბჭოების გასაგებად. არც ასულა, არ მიმართულა და შესაბამისად უკანაც არ დაბრუნებულა. ანუ განათლების სამინისტრო ყველაფერი იხომა იმისთვის, რომ სამეურვეო საბჭოებს არ გაეგოთ და არ მიეღოთ მონაწილეობა საჯარო დაფინანსებაში. რატომ? იმიტომ, რომ მორჩილი პედაგოგთა ნაწილი ყველას არ ვაკეთებს შეურაცხყოფას გამომდინარე კიდევ, რომ პედაგოგთა შორის აღმოჩნდა და იმედი მაქვს, რომ ბევრი აღმოჩნდება კიდევ ისეთი, რომელმაც ჩაიდინა და გამოიჩინა უფრო სწორად სამოქალაქო გმირობის ტოლფასი ქმედება. იმიტომ რომ დაუპირისპირდა აი ამ სისტემის, აი ამ საგნის უფრო სწორად თავს მოხვეული ექსპანსიური გზით შემოტანის პოლიტიკას თავისი ღია ასე ვთქვათ პოზიციონირებით. მაგრამ რამდენი მშობელიც გაიგებდა ამ საგნის არსებობას და მასთან დაკავშირებული მეთოდოლოგიის შესახებ. რამდენი მოწაფეც მიუტანდა თავის დედას და მამას და ბებიას და ბაბუას ინფორმაციას აი ამ საგნთან დაკავშირებით, მით მეტად მოხდებოდა გაფრთხილება საზოგადოების. ხო, საზოგადოების ინფორმირებულობა და გაფრთხილება ამ საკითხში არ არის მიზანი ჩვენი განათლების სისტემის. ძალიან ძუხვარ მე აი რამდენიმე დღის წინ გავრცელდა განცხადება, როგორც მოგახსენებთ, ბატონო გიორგი კრიგაშვილისა, რომელმაც განაცხადა, რომ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, განაცხადა, რომ მიუხედავად იმისა, რომ რისკები ყველაფერშია და პედაგოგთა გადამზადების საკითხში შესაძლოა რისკები არსებობდესო, ეს რისკები არ გამორიცხავს მიზანშეწონილობას ასეთი საგნის მიღების. და კიდევ ერთხელ მინდა ბატონო გოგი, ბატონო გიორგი, ბატონო პრემიერო, მოგმართოთ თხოვნით, რომ გაანალიზოთ საკუთარი პასუხი. ჩვენ კარგად გვესმის, რომ თქვენ ხართ დიდ პოლიტიკაში. ჩვენ ძალიან კარგად გვესმის, რომ ყველა წინადადების უკან, რომელსაც თქვენ ვთქვათ, გადმოგვცემთ, ჩვენ დგას გარკვეული ვალდებულებები, გარკვეული უხერხულებები და მე ჩემთვის ძალიან კარგად არის გასაგები, რომ
ევროპელი პარტნიორების წინაშე აღებული ვალდებულებები თქვენ გავალდებულებთ რაღაცა გარკვეული განცხადებები აკეთოთ, მაგრამ დამერწმუნდეთ, როდესაც საკითხი და თქვენ ვიცი რომ მრავალშვილიანი მაგრამ ბრძანდებით. ისე როგორც ჩვენს ასე ვთქვათ იმ გარემოცვაში, ვინც ამ საკითხით ვართ დაკავებული, პრაქტიკულად ყველა მრავალშვილიანი მამები ვართ. და მოდით განსხვავებაზე კი არ ვისაუბროთ, იმაზე ვისაუბროთ, როგორ დავაახლოთ ეს პოზიციები. თუ კი თქვენ ვიბარებთ თქვენს კაბინეტში, ქალბატონ მინისტრს, ქალბატონ თამარ სანიკიძეს და მასთან კომუნიკაციის დამყარების გზით იღებთ ინფორმაციას, მოდით ჩვენც მიგვიღებთ, არ წავიღებთ თქვენს დიდ დროს, ჩვენ გაგვჭირდება აი ამ ტიპის დოკუმენტაციის გასაცნობა 15-20 წუთი და იმის დასასაბუთებლად და არგუმენტირებისთვის, რომ მსგავსი ტიპის ლიტერატურის სწავლება არამც თუ შეცდომა, ან ზოგადად გადაცდომა, ეს უცხინარი სიყვარული ხმარით, არამედ ეს არის დანაშაული, როგორც მორალური ხასიათის, ისევე პირდაპირი ხასიათის სისხლისამართლის დანაშაული, ვინაიდან კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ჩვენი მომავალი თაობების ბავშვების გარყვნას ეხება. და გარყვნილი ქმედება, ბატონო გიორგი, მინდა გითხრათ, რომ სისხლისამართლის კოდექსი გათვალისწინებული დასჯერი ქმედება, რომელსაც სისხლისამართლის კოდექსის მატერიალური ნაწილი ძალიან კარგად იცნობს. და ეს შემთხვევა, როდესაც ჩვენ ლეგალურად საგანმანათლებლო სტანდარტისა და მასთან დაკავშირებული რესურსების დანერგვის გზით მოვახდენ ჩვენი შვილების გარყვნას საკუთარი ნების გამოვლინების ხარჯზე. დამერწმუნდეთ, რომ ეს სიტყვები არ არის სამწუხაროდ ლითონი და ამ სიტყვების უკან დგას ყველა ის მტკიცებულება და ფაქტობრივი ინფორმაცია, რომელიც თქვენ დამერწმუნებული მინისტრთა კაბინეტის განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს ოფიციალურ ვებ გვერდზე არის განთავსებული და რომელიც ხელმისაწვდომი არის ადამიანებისთვის, მოქალაქეებისთვის და მიუხედავად იმისა, რომ სამინისტროს მესვეურები ყველანაირად ცდილობენ შენიღბონ აღნიშნული ინფორმაცია, ეს ინფორმაცია აღარ არის საზოგადოების სამსჯავროს წინაშე. ჩვენ მზადვართ და მე პირადად ეხლაც პრეს კავკასიის ეთერის სტუდიის ეთერიდან უბრალოდ მოუწოდებ ქალბატონ მინისტრს, რომ გამოგვეხმაროს ჩვენ სიგნალადებაზე, მე მას შევთავაზე ჯერ კიდევ ორი კვირის წინ საჯარო დებატი, ჩვენთან საჯარო დებატი, არა მის მიერ არჩეულ სუბიექტებთან, არამედ ჩვენთან პირადად საჯარო დებატი. ნებისმიერ სტუდიაში, ნებისმიერ ფორმატში, სადაც მას გავხარდება, სადაც მას შესაძლებლობა იქნება, რომ კომფორტულად იგრძნოს თავი. დავხვდეთ ქალბატონ თამარ და ვისაუბროთ ყველაფერზე. არა ისე, როგორც ამასინათ იმედის ეთერში თქვენ ნეფერტიტის გამომეტყველებით და აკადემიური სიმშვიდით შეეცადეთ, რომ ემოციურ გაუგებრობაში მყოფი ადამიანებისთვის თავს მოგეხვიათ ტყუილები და სიცრუე, არამედ არგუმენტებით და ფაქტებით, ნებისმიერ ჩემს მიერ დასმულ შეკითხვაზე, რომელიც ეხება მხოლოდ და მხოლოდ საგნის მე და საზოგადოების მიღებას, თქვენ მოგიწევთ პასუხების გაცემა. მაგრამ თქვენ ორი კვირა ამასთან დაკავშირებით ზუმხართ, აგრებობთ, სურვილი არ აქვთ იმისა, რომ საჯარო დებატში მიიღოთ მონაწილეობა. ძალიან სამწუხაროა ბატონო ბიძინა, მაგრამ როგორც ჩანს, მოგვიწევს შეგუება იმ ფაქტთან, რომ ქალბატონი მინისტრი არასოდეს აღარ დაჭდება პირდაპირ ეთერში, მაგრამ სამწუხაროდ მას მოუწევს შეგუება იმასთანაც, რომ დაინტერესებული ჯგუფი, რომელსაც მეც წარმოვადგენ, ბუნებრივია, ბოლომდე მივიყვან ჩვენს გასაკეთებელს და ბოლომდე მოახდენ საზოგადოების ინფორმირებულობას ყველა იმ საკითხთან დაკავშირებით, რომელიც მამე და სახელმწიფო სოციალური ექსპერიმენტების აღწრულებას უკავშირდება ჩვენ შვილების თავს. გასაგებია, დიდი მადლობა ბატონო დიმიტრი საინტერესო საუბრისათვის. და უბრალოდ ეს მინდა გითხოთ უბრალოდ, რომ გარდა თქვენი და კიდე რამოდენიმე ცნობილი ადამიანისა, ვინც აღიმალა, ან საზოგადოების რა ნაწილმა აღიმალა, ამ კონკრეტული, ისე ვთქვათ, უმსგავსებების ძალიან კარგი შემართა და აი საერთოდ როგორ იქნება თქვენი ქმედება მომავალში. ძალიან საინტერესო შეკითხვაა და იმენად აქტუალური და იმენად მნიშვნელოვანი, რისთვისაც მადლობას გიხდით, რომ ეს არის ცალკე მშვიდობის საგანი ნამდვილად. მე მინდა განსაკუთრებული მადლობა მოახსენო იმ ადამიანებს, რომლებმაც ფაქტურად პოლიტიკის უმაღლეს რანგში აიყვანეს ამ საკითხის მსჯელობა და თქვენ იცით, რომ ბატონი ლეონ ვასაძის, ბატონი გურამ ფალავანდიშვილის და ჩვენი სხვა სასიკადულო მამულიშვილების ძალისხმევით შედგა პეტიცია აი ამ კონკრეტულ ინფორმაციებზე დაბრუნებით, რომელშიც დოკუმენტური ჩანაწერები და ჩანაწერები იყო მოყვანილი,
მათ შორის ევროპის საბჭოს ქარტიი და დემოკრატიული მოქალაქეობისა სწავლებისა და ადამიანის განათლებისა და ადამიანის უფლებათა სწავლებისთვის, მათ შორის ბავშვთა უფლებების საცვლის კონვენციი და მათ შორის იმ საერთაშორისო სამართლებრივი აქტებიდან, რომელიც ერთის მხრივ ამყარებს ჩვენს უფლებებს, რომ დავიცვათ ჩვენი მომავალთაობები, ხოლო მეორის მხრივ მოყვანილი იყო ის ციტატები, რომელიც აი არ დამხმარე სახელმწიფო რესურსებიდან იქნა ამოკრებილი და რასაც ათეულობით ჩვენმა ძალიან ცნობილმა აკადემიურმა სახელმწიფომ მოაწერა ხელი. მათ შორის არიან აკადემიკოსები, პროფესორები, ლიტერატურის წარმომადგენლები, სპორტსმენები, უფლებადამცველები და ეს ხელმოწერები დღემდე გრძელდება. როდესაც ეს პეტიცია, საზოგადოებრივი პეტიცია გამოვიდა, ეს იყო ჯერ გაზეთ ახალთაობაში, შემდეგ კვირის პალიტრაში, ამან როგორც ჩანს ძალიან დიდი ვნებათაღელვა გამოიწვია ჩვენს ხელისუფლებაში. ისინი შეეცადნენ, რომ გააფთრებული შავი ანტიპიარი, ესე იგი, დაეწყოთ ამ პირების წინააღმდეგ. მე მახსენდება, რომ კალბატონმა მინისტრმა თამარ სანიკიძემ შეურაცხყოფაც კი მიაყენა პეტიციის ავტორს, ბატონ გურამ ფალავანდიშვილს, რომელიც არის გზნებარი პატრიოტი, მინდა გითხრათ, გულანთებული მამა და ბაბუა, რომელიც მხოლოდ დოკუმენტებით ხელმძღვანელობს და არც ერთი მის მიერ წარმოქმნილი სიტყვა არ ემყარება მის ფანტაზიას ან სურვილს, რომ რაღაცა, ასე ვთქვათ, სხვანაირად წარმოაჩინოს. ეს ყველაფერი არის დოკუმენტურად გაჯერებული და როდესაც საზოგადოება დარწმუნდა ამ დოკუმენტალურ, ასე ვთქვათ, სიზუსტეში, მას შემდეგ მოაწერა ბუნებრივია ხელი ამ ყველაფერს. შემდგომში იყო ერთ-ერთ სატელევიზიო ტელეარხზე საჯარო განხილვა ამ საკითხისა, რომელიც კიდევ უფრო დიდ აგრესიაში ჩააგდო და მღელვარება მოიცვა მთელი სამინისტრო უწყება, ვინაიდან კიდე ერთხელ მეორე. შეუძლებელია, ხო, ჩვენ ვეგუებოდეთ იმას, რომ პედაგოგიური გამოცდილების არ ქონი ადამიანი, რომელსაც ცხოვრებაში არ გამოწევია, ესე იგი, არ განუხორციელებია პედაგოგიური საქმიანობა, იყოს მინისტრი. ჩვეულებრივი ბუღალტერი, არა ფინანსისტი, არამედ ჩვეულებრივი ბუღალტერი იყოს მინისტრი და მასთან დაკავშირებული ყველა პირი ფაქტიურად არის სწორედ არასამთავრობო ორგანიზაციიდან გადმოსული ადამიანები, რომლებიც აი ამ მსგავსი უმსგავსობის დანერგვაში, სახელმწიფო დოკუმენტების მომზადებაში, თარგმანებში, მათ საპილოტე პროექტირებაში იღებდნენ ძალიან ძალიან დიდ ფულებს. ბუნებრივია გრანტების სახით და ბუნებრივია დღეს ეს ადამიანები მოსული ხელისუფლებაში, რომლებიც წარმოადგენენ დეპარტამენტებს, სასწავლო გეგმების თუ ზოგადი მართვის, ზოგადი განათლების მართვის დეპარტამენტებს თუ სამინისტროს მინისტრის მოადგილეების რანგში გვევლინებიან, ისინი ყველა ხოლისხმარებიან და ყველანაირი სიცრუისა და ტყუილების ტირაჟირებით მოახდინან ჩვენზე თავდასხმა, თითქოს ჩვენ რაღაცას ვუგონებთ პოლიტიკური, ასე ვთქვათ, ანგარიშისტორების მიზნით და ეს ყველაფერი თითქოს მერკანტილურ ცნობებთან არის დაკავშირებული. არავითარი მერკანტილიზმი თუ მათ ხედულობაში აქვს ის, რომ ჩვენ ჩვენი შვილებისთვის, ესე იგი, ვიბრძოლებთ ბოლომდე, უნდა იცოდნენ, თუ ამას ისინი მერკანტილიზმს ეძახიან, მაშინ ჩვენ მზადა ვართ, რომ ბოლომდე, ასე ვთქვათ, დავდოთ თავი იმ ბიზნეს მისაღწევად, რასაც ჩვენი შვილების გადარჩენა გვია. ეს არ არის ბრძოლა გამარჯვებისთვის, პარტნიორ ბიზნეს, არის ბრძოლა გადარჩენისთვის, ამ სიტყვის პირდაპირი მნიშვნელობით. დღეს სამწუხაროდ ჰომოსექსუალური განათლების მიღებულობის თემა მთელ ევროპაში ძალიან დიდ აგრესიას იწვევს. თქვენ იცით, რომ მრავალმილიონიანი, მრავალ ათასეულადასიანი მილიონიანი მარში სახელწოდებით საფრანგეთში გაიმართა, ხო? შარშა ძალიან დიდი მსვლელობა იტალიაში გაიმართა. სულ რამდენიმე შეგეკითხებით, რომ ესეთ კითხვა მინდა დაგეზავნოთ, რომ პარალელები ანტიდისკრიმინაციულ კანონსა და ამ სახელმწიფოებას შორის. დიახ, დიდი მადლობა, რომ შემასწავლეთ, იმიტომ რომ ამ პარალელების გარეშე მომდულად არ გამოვიდოდა, ასე ვთქვათ, მსჯელობა მხოლოდ აი ამ დოკუმენტზე. უბრალოდ გავავრცელებ იმ ჩემ აზრს იმას, რასთან დაკავშირებით ასახსენებდით, რომ თებერვლის ბოლოს, 28 თებერვალს, ძალიან სასტიკად დაარბია პოლიციამ შტუტგარტში ტრადიციული ოჯახის ინსტიტუტის დამცველთან მრავალადასიანი მიტინგი. მხოლოდ იმიტომ, რომ ეგრეთწოდებულმა LGBT აქტივისტებმა იერიში მიიტანეს ტრადიციული ოჯახის დამცველთა მიტინგზე და პოლიციამ დაიცვა სწორედ LGBT აქტივისტები და არა ის ადამიანები, რომლებიც შეიკრიბნენ მშვიდობიანი პროტესტის გამოსახატად. და ლოზუნგი, გენერალური ლოზუნგი იყო No gender in the school. არა გენდერ სკოლაში. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ფაქტორი, რომ
რესპის იბრძვიან გერმანელი, ფრანგი თუ იტალიელი მშობლები. იბრძვიან რესპის, რომ გენდერული სწავლა, გენდერული თეორიის ელემენტები არ იქნეს შემოტანილი სკოლაში, როგორც ცნობიერების ამაღლებისა თუ განსხვავებულთა ტოლერანტობისა თუ ცნობელობის ამაღლების რაღაცა გარკვეული, ასე ვთქვათ, მიზეზი სოციალურ სფეროში, საზოგადოებრივი მეცნიერებების სფეროში, კერძოდ სამოქალაქო განათლების სფეროში, დავაკონკრეტოთ, ცნობიერების ამაღლებისა ბავშვებში. და ის, რაც უკვე დიდი პრობლემაა დემოკრატიის აკვანში, რა, ჩვენთვის ეხლა ხდება სახალხო ექსპერიმენტი. საზოგადოების დიდმა ნაწილმა უბრალოდ არ იცის, გადაღლილია ხალხი სოციალური პრობლემები, ხო? სწავ ეკონომიკური პრობლემები, ფინანსური კრიზისი. ეს ყველაფერი არის მიზეზი იმისა, რომ საზოგადოება ვეღარ კონცენტრირდება და ესეთი ხელოვნური კრიზისების გამოწვევის გზით ხდება სწორედ შემდგომში აი იმ სულიერი საკითხების სასურველ ჭრილში წარმოგენა იმ სახიფათო სოციალური ექსპერიმენტების დონეზე, რომელიც დაიწყო ჯერ კიდევ ახალი ხელისუფლების ხელისუფლებაში მოსვლის ერთი წლის თავზე, როდესაც ანტიდისკრიმინაციური კანონის ფარგლებში დაკანონდა ორი განსაკუთრებული, აქამდე არ არსებული ტერმინი, სექსუალური ორიენტაციისა და გენერული იდენტობის ნიშნის დისკრიმინაციის აკრძალვასთან დაკავშირებით. ტერმინები, რომელიც თავად კონსტიტუციაშიც კი ვერ იქნა გამოყენებული და ვერ ყოვა ასახვა, ვინაიდან საქართველოს კონსტიტუციის მე-14 მუხლში, სადაც ანტიმადისკრიმინირებელი ფაქტორები არის ჩამოთვლილი, არა ეს, რომ ყველა ადამიანი თანასწორია განსხვავებული განურჩევლად კანისფერისა, რასისა, ენისა, სოციალური კუთვნილებისა, პოლიტიკური კუთვნილებისა, წარმომავლობისა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. იქ სიტყვას სექსუალური ორიენტაციისა და გენდერული იდენტობისა არც ნახსენები არ იყო და ვერც ვერ გაბედა, რომ კონსტიტუციაში შეეტანა. ეს სამაგიეროდ ანტიდისკრიმინაციური კანონის მოქმედების ძალით შემდგომში LGBT უფლებათა დამცველებმა, ეგრეთ წოდებულმა და იმ არასამთავრობო ორგანიზაციებმა, რომლებიც საგანმანათლებლო სფეროში პოზიციონირებენ, თავს უფლება მისცეს კანონზე დაყრდნობით შემოედანათ სწორედ ისეთი საკითხები, რომელიც უკავშირდება გენდერს და გენდერის თეორიას. და ბუნებრივია, დღეს ჩვენ დავდებით იმ ფაქტის წინაშე, რომ უნდა გადავხედოთ აი ამ ორი ტერმინის არსებობის მართლზომიერებას. და როდესაც ჩვენ მივმართავთ დღევანდელ პარლამენტის წევრებს, რომ კი ვარ ხალხო, აი თქვენი ნამოქმედარი შედეგია ის, რომ ჩვენ დღეს ბრძოლა ვიწევს, რომ ჩვენ შვილებს არ ასწავლონ განსხვავებულთა მიმართ, განსხვავებულთა მიმღებლობის საფარველ ქვეშ ცოდნა ჰომოსექსუალიზმის მიმღებლობისა. და თქვენ ამასთან დაკავშირებით პოლიტიკურ და მორალურ პასუხისმგებლობას იღებთ, ისინი ზნუნა, ისინი ხმას არ იღებენ, ისინი არჩევენ, რომ ამ საკითხი ესე იგი დარჩეს ღია. და ბუნებრივია, ჩვენ ვაპირებთ, რომ მომავალ საპარლამენტო არჩევნების წინ ერთგვარი ლაკმუსის ფურცლად ვაქციოთ ეს საკითხი და პირდაპირ დავუყენოთ საზოგადოებას საკითხად ის, რომ იმსახურებს ის პოლიტიკური ძალა პარლამენტში შესვლას და ხალხის წარმომადგენლობითი უფლებისთვის, ხალხის სახელის წარმომადგენლობითი უფლებისთვის პოლიტიკურ დონეზე განხორციელებას, რომელიც ძალას რეალურად აკანონებს თავის ქვეყანაში მამათმალობის, ლესბოსის და ჰომოსექსუალისტთან დაკავშირებული საკითხების სწავლების საფუძვლების მიღებას საბავშვო დონეზე. ეს მე ვფიქრობ ძალიან სერიოზული პოლიტიკური საკითხია ბატონობიძინა და ჩვენ ყველა ღონესვით მარტივისთვის, რომ გამხილოთ ნებისმიერი პოლიტიკური ძალა იქნება თუ არა მის პოლიტიკურ პლატფორმაში, მის მთავარ კონცეფციაში წარმოდგენილი საკითხები, რომელიც ჩვენი ბავშვების ღირებული და სისტემის შენარჩუნებას და ზნეობრივ ჩარჩოში მათ მოქცევას გულისხმობს. ასე რომ ანტიდისკრიმინაციური კანონი გახლავთ გენერირების წყარო სწორედ ყველა იმ უზნეობისა და უბედურებისა, რომელიც შემდგომ და შემდგომ კანონებში თუ სახელმძღვანელო საგნებში თუ ამ საგნებთან დაკავშირებულ ასე ვთქვათ მეთოდოლოგიაში აისახება ხოლმე. დიდი მადლობა. ბატონ დეპუტატ, ჩვენი გადაცემა გამალამედის დასასრულის. და უბრალოდ დასკვნის სახით მირაკითხოთ, რომ აი თქვენ რას უსურვებით თქვენს ჩვენს თანამეგობრებს. თუნდაც აი ჩვენი დღევანდელი გადაცემის თემიდან ჩვენი საუბრია გამომდინარე. აი რას ეწოდით ჩვენს თანამეგობრებს? დიახ, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის.
გუში თბილისში ვარდების ბაღში გამართა ძალიან სასარგებლო და ძალიან საინტერესო შეხვედრა ქართულ მამონიშვილთან, ბატონ ლევან ბასაძესთან. როგორც ყველა ძალიან ვრცელი და ძალიან საინტერესო სიტყვა წარმოთქმული საქართველოს მომავალთან დაკავშირებით მისი გადარჩენის გზების ძიებაზე იყო ძალიან ბევრი ეს თქვა პასაჟი გამახვილებული და ერთ-ერთი საკითხი, რომელზეც მე გამამახვილებდი ყურადღებას, მან მაგალითი მოიყვანა, რომ თუ შეგსო აქტო ესეთი შეგონება, რომელთაც ისინი ერთმანეთს მიმართავენ, რომ გულთ გონთ იყვენთ. ეს ნიშნავს იმასო, რომ გონება და გონის ძალი, რომელიც გულიდან მოდის და რომელიც ადამიანს განაწყობს ღვთიური სამართლისკენ, მოდით ესე ვთქვათ, იმ სამართლისკენ, რომელიც რჯულის მიერად აქვს მას მიცემული და რომელიც ქართველებს ჩვენი გენეტიკური მახსოვრობიდან გამომდინარე არ გვეშლება, როდის დგება განსაკუთრებული ეგზისტენციალური ხასიათის საფრთხეები ჩვენს ცხოვრებაში. მე ვფიქრობ და ამაში ალბათ ძალიან ბევრი ადამიანი დამეთანხმება, რომ ის, რაც ვთქვათ 10-15 წლის წინ ჩვენ სასაცილოდაც კი არ გვეყოფოდა, რომ ქვეყანაში აქტუალური გამხდარიყო საკითხი მსგავს სქესიანთა ქორწინება, როგორ აღიკვეთოს, რომ ეს საკითხი საკმაოდ დონეზე არ იქნება დანერგილი და მიუხედავად იმისა, რომ ბევრისთვის სასაცილო იყო 10 წლის წინ თქვენ არ ისი გასოთქვა, 2009 წელს მე საქართველოს პარლამენტის ტრიბუნიდან ვაკეთებდი განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ ეს იქნებოდა ერთ-ერთი მძლავრი ბერკეტი და ინსტრუმენტი საქართველოს მტრების ხელში, რომლებიც შეეცდებოდნენ, რომ ძირითადად ესეთი ზნეობრივი პლაზმა გამოეცვალათ ქართული ხალხისთვის და რომ ერთსქესიანი ქორწინებების საკითხი, როგორც ნეოლიბერალური ღირებულებების მატარებელი პოლიტიკური ძალებისთვის ერთ-ერთი მთავარი მწვერვალი ადამიანის უფლებების დაცვის ჭრილში იქნებოდა თავსმოყრული მთელი ჩვენი ქვეყნისთვის. ეს იყო 2009-ში, ეს იყო 2012 წელსაც, როდესაც მე გახდი სახალხო დამცველების კანდიდატი და ჩემი არარჩევის ერთადერთი მიზეზი იყო სწორედ საკითხი, როდესაც ძალიან ეწინააღმდეგებოდნენ ჩვენი ხელისუფლების დასავლელი პარტნიორები. ვიღოთ იმისა, რომ 6 ნომინანტ შორის ჰქონდა უპირატესობა 74%-ით დანარჩენი პროცენტების წინააღმდეგ, საქართველოს პარლამენტმა არ მიიღო პოლიტიკური გადაწყვეტილება. მე არ მინდა ჩემ თავზე საუბარი, ამ შემთხვევაში ლაპარაკები ფაქტებზე, როგორც თორე ის, რაც მე მოხერხდა სახალხო დამცველობის პირობებში, მე აუცილებლად შევძლებდა შეერთები მოსახლეობასთან და ამორჩეულთან ერთად თანხმობრივ მოქმედებებში განახორციელო დიდ პოლიტიკაში, საჯარო პოლიტიკაში. და აქედან გამომდინარე, მე მოუწოდებდი ჩვენს ამორჩეულს, რომ აუცილებლად მიბრძანდით 2015 წლის არჩევნებზე საარჩევნო ყუთებთან. დღეს გაბატონებულია ნიჰილიზმი, დღეს ძალიან ბევრი ადამიანი ამბობს, მე არავის ხმას არ მივცე, მაგრამ გამერწმუნეთ, თუ თქვენ უმთავრესი პრინციპის გამტარებლები არ იქნებით, რასაც არჩევით დემოკრატიის ხარისხის ამაღლება ქვია ქვეყანაში და არ მიხვდეთ, არ მიიღეთ არჩევნებში მონაწილეობას, გამერწმუნეთ, ამ შემთხვევაში თქვენი პასიურობით და თქვენი ინერტულობით სწორედ ის ძალები ისარგებლებენ, რომლებიც ცდილობენ თქვენი და ჩვენი შვილებისთვის თავსმოყრობა საერთაშორისო აპოლოგიის. და აქედან გამომდინარე, მოუწოდებდი ჩვენს ამორჩეულს, რომ ძალიან საღი და გონივრული გადაწყვეტილება მიიღოს არჩევნებზე მისულმა. ჯერ კიდევ არ იყო, მეტი ვარ, რომ აუცილებლად ჩამოყალიბდება ისეთი კონგლომერატი ჩვენს პოლიტიკურ სივრცეში, რომელიც განსაკუთრებული სხვათა ფარდაჭერით ისარგებლებს, ობიექტურად ისარგებლებს განსაკუთრებული ფარდაჭერით საზოგადოების მხრიდან. და კიდევ ერთხელ მინდა მადლობა მოახსენო თქვენს ტელევიზიას, იმით რომ თქვენ სწორედ იმ საკითხებით ინტერესდებით, რითაც სამსხვარო ცენტრალური ტელევიზიები საერთოდ არაპირებენ, ასე ვთქვათ, ცნობიერების აწევას საზოგადოებაში და ინფორმირებას მათთვის ისეთ საშიშ საკითხებზე, რომელთა რიცხვი არის ჩვენი შვილებისთვის უკარი შემცველი და მათი ზნეობის შემცველი საგანმანათლებლო სტანდარტების მიერ. კიდევ ერთხელ გიხდით მადლობა, უღრმესი მადლობა მოგზაურობისათვის, გადაცემაში მონაწილეობისათვის. და მინდა გითხრათ, რომ ჩვენი ტელევიზია არის ეროვნული იდეოლოგიის მატარებელი, ჩვენი ტელევიზია მამული ენას არწმუნოება და ნებისმიერ ისეთ წოვის ადგილზე რეაგირებს ისე, როგორც შეგვიძლია დღეს და ჩვენი ტელევიზიის სახელით პირდებით, რომ აუცილებლად მივაქცევთ ყურადღებას ამ წოვ პრობლემის ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს. და
ჩემი ასეთ მეგობრებო, მეუხედავთ ასეთი სიმე თემისა, ასეთი საინტერესო მოსაუბრისა, დაგემშვიდობოთ ინტერნეტ დევულგაციაოც ტელეკომპანია ბეკატევის დევიზით, ჩვენ მოდივართ, მომავალი ჩვენია. Და შეგახსენეთ, რომ ეთერში იყო ტელეკომპანია ბეკატევის გადაცემა სამართალი და პოლიტიკა. მე გახლავართ ამ გადაცემის ავტორი და წამყვანი ბიძინა მესხი, ხოლო ჩვენი სტუმარი გახლდათ ბატონი დიმიტრი ლორთქიფანიძე. კარგად მზადდებოდეთ.